ინტერნეტ პლატფორმა, რომელიც გამოცდებისთვის მომზადებას შემეცნებით და სახალისო პროცესად აქცევს. აბიტურიენტებს თვითრწმენას და მიზანდასახულობას გაუგულებს და დაეხმარება მათ მაქსიმალურად შეძლონ ცოდნის დაგროვება, შემოწმება და საჭირო დროს გამომჩხავნება. ვისთვისაა ნებულა G? რა ტიპის ნოვაციას ითვალისწინებს კერძო პედაგოგებისთვის და საერთოდ? როგორ უწყობს ხელს ინტერნეტიზაცია უმაღლესი განათლების მიღების პროცესს? ახალი ტექნოლოგიები, გამოცდები და აბიტურიენტები გადაცემის მეხუთე ბლოკში. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში. მე ინტერესებს, თუ შეხსულხათ როდის მე ინტერნეტ ვებგვერდზე ნებულა G? არა. ეს არის ძალიან საჭირო პრინციპი, თქვენ არც დაგჭირდებოდეთ, იმიტომ რომ აბიტურიენტებისთვის არის ეს ინტერნეტ პლატფორმა უფრო დეტალურად. რას გულისხმობთ, როგორ უნდა გამოვიყენოთ? რა თქმა უნდა, ჩვენ დავათვალიერებთ თავად ამ ვებგვერდს. ჩვენ სტუმართან და ვისაუბრებთ გიორგი ბურჭულაძე, ნებულას თანაავტორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგდანებისთვის. ინტერნეტ პლატფორმა, რომელიც გამოცდებისთვის მომზადებას, შემეცნებით და სახალხო პროცესად აქცევს და რაც თავარია, აბიტურიენტი უკვე მზად იქნება, შემზადებული იქნება იმისთვის, რომ გამოცდაზე შემდეგ არ დაიბნეს. შესაძლოა რამდენიმე წლის წინ დაწყვეტო, რომ მაგისტრატურაზე ჩამებერებინა, შესაბამისად მეც მომიწია უნარების ტესტის გავლა და ახლა მივხვდი, როგორ დამჭირდებოდა და გამომადგებოდა ეს საიტი. მსგავსი შესაძლებლობა რომ ყოფილიყო მაშინ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეგისტრირებულ მომხმარებლებს შორის ყველაზე მაღალი ქულის მფლობელი 10000 ლარიან სასწავლო გრანტს მიიღებს და ეს კიდევ ერთი დამატებითი მოტივაცია, მე მგონი, იმ აბიტურიენტებისთვის. რა არის ნებულა? მოდი დავიწყოთ სულ თავიდან და მარტივად. დიდი მადლობა მოწვევისთვის და კითხვისთვის. ანუ ნებულა არის, ესე ვიცით, ინოვაციური პლატფორმა აბიტურიენტებისთვის, რათა მათ მოახერხონ მოემზადონ ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის. ამ ეტაპზე არის მხოლოდ ზოგადი უნარების კურსი ნებულაზე, თუმცა სამომავლოდ დაემატება უკვე სხვა საგნების, რომლებიც ბარდება ერთიანი ეროვნულ გამოცდებზე. ნებულა შედგება 4 ძირითადი კომპონენტისგან. ეს არის ვიდეო გაკვეთილები, დაახლოებით 1000-მდე ვიდეო. იცი რა, იმისთვის რომ პროფესიონალი გახდეს, ხომ არჯობი რომ თან შეგვიძლია შევიდეთ, ხო? კი, შეგვიძლია შევიდეთ. თქვა დაი ვიდეო გაკვეთილებში მათემატიკურ ნაწილში შეგვიძლია შევიდეთ. დავაჭიროთ დაწყებას. ნებულას პლატფორმაში ამოკლებს გზას უმაღლეს ქულამდე. ამომწურავი ვიდეო გაკვეთილები. აჰა, და აქ არის უკვე ვერბალური. აქ არის სასალკე ვერბალური და მათემატიკური ნაწილად დაგებული ამომწურავი 1000-მდე ვიდეო მასალა. კარგი. დაახლოებით 1000. შემდეგი კომპონენტი არის სავარჯიშოები, სავარჯიშო გარემო, ასე ვთქვათ. სადაც აბიტურიენტი ვარჯიშობს, ანუ აკეთებს იმ მსგავს ამოცანებს, რომლებიც შევიდა თუ ვერბალურ. სულერთი ორივე ერთნაირად გამოიყურება ტექსტუალურად, ეს უფრო ადვილი, ვინც მათემატიკა არის, ეს ვერბალური უფრო ადვილია. სადაც ანუ ვარჯიშობენ ტესტებს ინტენსიურად, რომ ანუ ვთქვათ, მოახდინონ პრაქტიკული მესადინეობა, მოახერხონ გამოცდისთვის. და მესამე კომპონენტი არის გამოცდის სიმულაცია. ა ერთი წოდე, სანამ მესამე კომპონენტზე გამოვალთ, შეგვიძლია ერთი მაგალითი მაგალითი ჩვენს ეთერში გავაკეთოთ. ასეთი დავალება არის ანალოგების ქვევ ჯგუფში, ასე ვთქვათ, ცხენი აღვირი, შემდეგ ვერტფრენი პროპელერი, ორთქმავალი ორთქლი, თვითმფრინავი საჭე, გემი ანძა. აბა, სადაც კი ბატონო. თავიდან. რომელი არასწორი? რომელია სწორი? რომელია სწორი? ცხენი აღვირი არის პირველი მოცემულობა. სწორედ ამის მიხედვით უნდა ჩვენი შემდეგი ერთ კავშირი ამ ურთიერთდამოკიდებულება ამ ორ სიტყვაში. ანუ აღვირი შესაბამისად ასრულებს რაღაცა მუხრუჭის ფუნქციას, ანუ მართვის მოცემულობას. კი ბატონო. კარგი. შესაბამისად ვერტფრენის ორთქმავალის თვითფრენავის და გემის შემთხვევაშიც მსგავსი დანიშნულების საგანი უნდა ვიპოვოთ. თვითმფრინავის თვითსაჭე? თვითმფრინავის საჭე იქნება ალბათ, მაგრამ დავაჭიროთ და თუ გამწვანდა, ესე იგი სწორია. აა, თვითონა გეუბნება სწორია. აი, გამწვანდა, ანუ სწორი არის. სწორად გამოვიცა. მიუხედავად იმისა, რომ ერთი შეხედვით მარტივია, ძალიან რთულია ესეთი, ესეთი ჩამჭრელი შეკითხვები არის ხოლმე. გადავიდე მესამე ნაწილზე. გამოცდის სიმულაცია შეგვიძლია? გამოცდის სიმულაცია, კი. ანუ უფასო ვერსიაში არის ერთი გამოცდის სიმულაციის დაწყების საშუალება, მაგის ქვევით არის. კი ბატონო. გამოცდება რომ მობილიზებული ხარ თუ არა, რომ 3 საათი ეხლა უნდა დაჯდე და წერო ეს. ეხლა დავეთანხმეთ ჩვენ მომპირებას. 3 საათი უნდა წეროთ ეხლა პირდაპირ. ეხლა არა. მაგრამ ვარჯიშისთვის არაჩვეულებრივია. კი, აუცილებლად, ან ფაქტობრივად დასახლეთ 24 სიმულაციის დაწერა შეუძლია აბიტურიენტს რეალურ გამოცდამდე, რაც აი რაღაც დისციპლინას უკვე რეალურ გარემოში მუშაობისას იძენს 24 გამოცდას. თან წელევანდელ წიდან უკვე ელექტრონულ ნახევრად ელექტრონულ როგორც ვიცი წელს
ხარც და ერთი ასე თქვა ცოტა გულუბრულო კითხვა გამიჩნდა ამ თუ შეიძლება ნებულას ეს ინტერნეტ პორტალი ჩაანაცვლებს ტრადიციულად რეპეტიტორების არა საერთოდ ანუ ჩვენ უყურებთ ამას როგორც არის შემოსებელი პროდუქტი ჩანაცვლების პერსპექტივით იმ ადგილებში სადაც არ არის ანუ დღეს არის მოკლედ ესე სიტუაცია რომ არის გეოგრაფიული და ფინანსური ბარიერები ანუ 40-ის აბიტურიენტი ანუ თანაბრად ყველა ასე თქვა თანაბარ სოციალურ პირობებში ყველა არ იმყოფება შესაბამისად ვერ იმყოფება უმეტესობა მასშტაბლებების ანუ ასე თქვა რეპეტიტორების და მოსამზადებელი ცენტრების ხარისხიანის კონცენტრირებული არის დედაქალაქში და სხვადასხვა დიდ ქალაქებში რამდენიმე დიდ ქალაქში აი რეგიონებში მაგალითად გეოგრაფიული ბარიერი აქვს თუ ფიზიკურ დახლოს არის მასშტაბლები რომ მივიდნენ და ფიზიკურად მოემზადონ და თბილისის და იმ ცენტრ ცენტრებშიც არის ფინანსური ბარიერები იმიტომ რომ საბაზრო ასე თქვა ფასი კარგ მასშტაბლებთან რაღაცა ხარისხი მაგრამ საკმაოდ ძვირი არის ანუ 1000-დან 3000 ლარამდე მერყეობს და რაც შეეხება ნებულას აი ნებულას შემთხვევაში უკვე ინტერნეტ პორტალის ასე ვთქვათ და პლატფორმის ფუნქციონალი და შესაძლებლობის ისლებს ყიერს 100 ლარი ყიერს სრული კურსი ნებულაზე ან ზოგადი უნარები სადაც შეიძლება მათემატიკურ და ვერბალური ნაწილი აი ასე ვთქვათ გარკვეული რაოდენობა ადამიანების შეგვიძლია რომ თანაბარ პირობებში ჩავაყენოთ და ვინც მასშტაბებთან ემზადება მათთვის იქნება დამატებითი საშუალება რადგან ეხლა მინდა გადავიდე მეოთხე მოდულზე სადაც მასშტაბლებისთვის რა სიკეთეს გქნით მაგასაც ვახსენებ აი მეოთხე მოდული რომელიც არ ჩანს ესე არის აი თუ შეიძლება ანალიტიკას რო დააჭიროთ ეს არის ასე ვთქვათ რაღაც სიმულირებული ანალიტიკა ამ ეტაპზე იმიტომ რომ ჩვენ ვსარგებლობთ ახლა უფასო ვერსიით აი ამ კომპიუტერში ანალიტიკური ალგორითმი აანალიზებს აი 24 გამოსთას რო წერს აბიტურიენტი იმის ასე ვთქვათ შედეგებს ოღონდ აანალიზებს იმდენად დეტალურად რომ აი 1000-იანი ვიდეომ მასალარაც ვახსენე თითოეულ ციკლში მცირდება ანუ ის ნანაწილიც იცის და მიხვდა ალგორითმი რომ იცის იმ ნაწილზე ეუბნება რომ მოდი შენ ამას აღარ უყურო აი 800 წუთი აღარ გინდა იმიტომ რომ ესენი უკვე კარგად ანუ ფაქტურად ხო ეფექტურობას ზრდის იმისთვის რომ მაქსიმიზაცია მოხდინოს საგამოცდო ქულის რეალურ გამოცდაზე და ეს ნებისმიერი წრე ასე ვთქვათ აი გამოცდის წერის და შორტლისტების ასე ვთქვათ აი ვიდეო მასალის მიყავს იქამდე რომ მცირდება ეს ვიდეო მასალა და იზრდება მოსალოდნელი საგამოცდო ქულა რომელსაც ეუბნება ეს ეს საინტერესო თუ შეიძლება გააკეთო პრეტესტი და მერე ვიდეომის ორ შემდეგ გააკეთო პოსტტესტი ვით რაღაც რო შეადარო. ზუსტად ეგ არის 24 ჯერ ხდება ეგ პროცესი. წარმოიდგინეთ ან უფასო ვერსიაში რო წერს პრეტესტს, პრეტესტია ფაქტობრივად ერთი ტესტი არის ასე თქვა შეიძლება პრეტესტი დავარქვათ ამას. იმის საფუძველზე უკვე ულაგებს უბრალოდ შემდეგი ტესტები რო დაწეროს და სრული ვიდეო მასალა რო ნახოს ფასიანია, იმიტომ რომ ჯობურად კომერციული ორგანიზაციაა, რომელიც ან ფულს ხარჯავთ რო ეს შეუქმნათ რა ეს სისტემას. და საბოლოო ჯამში მასწავლებლებისთვის დავემატებ ახლა ერთ კვირაში მაქსიმუმ შაბათს უკვე მზად იქნება ავაკეთებ პრეზენტაციას ფუნქციონალი, სადაც ნებულაზე მასწავლებლები რეგისტრირდებიან და თავიანთი ასე ვთქვათ მოსწავლეების რეპეტიტორები რეგისტრირებენ მასწავლებლები რეგისტრირებენ მოსწავლეების ანუ აბიტურიენტების მათი უფლების მიცემი ნების დარჩვით ისინი დარჩვით ნებოს დაინახონ მათი ანალიტიკა ანუ ეყოლებათ თავიანთი ანუ ისინი ტესტებს წერენ აქ და მასწავლებლებს ექნება უფასო ან მასწავლებლები ხედავენ უფასო თუ როგორ მეცადინეობენ ასე ვთქვათ თავიანთი მასწავლებლები ხარები აქვს უსტი მაგას ხო ანუ მასწავლებელი თვითონაც ხდება რა თქმა უნდა მაგრამ ერთი არ თქვა ადამიან ანუ ადამიანის ტვინს არ შეიძლება იმ ხელ ინფორმაციის დამუშავება ანუ ესეთი ტიპის ინფორმაციის დამუშავება როგორც შეიძლება თქვა ალგორითმს ანუ საიდან გაჩნდა მსგავსი ტიპის პლატფორმის შექმნის იდეა თქვა აქვს ანალოგი სხვადასხვა ქვეყანაში ანუ ზოგადად ერთიანი რომ ისეთი სისტემით როგორც ჩვენთან არის ოთან ისეთ მაგრამ არის ძალიან ბევრი ასე თქვა პლატფორმები თქვა საგანმანათლებლო ონლაინ პლატფორმები კი ბატონო რა მაგალითად კურსერა არის ძალიან ასე ვთქვათ ბოლო დროის ყველაზე ცნობილი სტარტაპი, სოციალური სტარტაპიც არის ამ მიმართულებით რაღაც ასე ვთქვათ რაღაც რეფერენსი იქიდანაც გქაღებული თუ რა როგორ შეიძლება რომ მუშაობდეს. აი, თუნდაც აი ვიდეო გაკვეთილები რომელსაც ვიყენებთ ესთეტიკა ასე ვთქვათ ამის როა ეს შავი დაფაზე დაწერა და ახსნა არის ხო თან აკადემიის ვიდეო გაკვეთილების მსგავსი ვიზუალურად, ხო, ან ფორმატი ასე ვთქვათ. ან რაღაც რაღაცეები გვაქვს აღებული სხვადასხვა ნუ გამოპრაქტიკები და მაგრამ ხო, უფრო რაღაც კონკრეტულად აი ამ კი. ნუ სამომავლოდ არის ეს არის ასე ვთქვათ რაღაც პლატფორმა, ხო, ან ამ ეტაპზე არის აბიტურიენტები, რადგან პრობლემა ასე ვთქვათ
საჭიროება აქ უფრო დავინახეთ პირველ რიგში, თორე შეიძლება რომ აქ ნებისმიერი ტიპის საომაოთ, ნებისმიერი ტიპის კურსი განთავსდეს, ანუ ნებისმიერ პრო რაღაცა დარგის პროფესიონალი. ვიდრო სპეციალიზაციის რაღაც შემეცნებითი, თქო და შეიძლება იყოს აი ყველასთვის რა, ანუ საჯარო რაღაც ესეთი ტიპის თემებზე იყოს კურსი, სადაც როგორც ისწავლის რა. ასევე ისიც აღსანიშნავია, რომ ძალიან მარტივად შეიძლება გზა გაიკვლიო ამ პლატფორმაზე, იმიტომ რომ ძალიან მარტივად შეგძლია გაიარო რეგისტრაცია, ჩვენ ეს რეკლამის დროს მოახერხეთ და 1 წუთიც კი არ დაგვჭირდა ამისთვის. და შემდეგ უკვე საკუთარი სურვილის მიხედვით ალბათ გადაწყვეტ, რომელი გაკვეთილი გჭირდება და რომელი სავარჯიშო იმისთვის, რომ შემდეგ უკვე ეს გამოცდები იყოს ძალიან წარმატებული. პლატფორმა თვითონ გიკარნახებს, ასე ვთქვათ, რომელი გჭირდება. ანუ მთელი პეცი ამაში ის არის, რომ პლატფორმა თვითონ კარნახობს, შენ რომელი ჯობია, რომ იმეცადინო, იმისთვის, რომ გააუმჯობესო მაქსიმალურად. ანუ ფაქტ მაქსიმალურად ამოწონონ თავიანთი პოტენციალი გამოცდაზე გასვლამდე, რომ აი მაქსიმალურად, ანუ მაქსიმალურად მაღალი ქულა მიიღონ, რაც ვთქვათ, ადამიანს შეუძლია. ხან ცოტა თან ერთგვარი აზარტიც არის, იცი, როდესაც აი ესე ხარ ჩართული, პასუხსელოდები და ცდილობ რომ მაქსიმალურად მეტი სწორი პასუხი. და მართლაც მნიშვნელოვანია, რომ ხელმისაწვდომობა პრაქტიკულად ყველასთვის არის, იმიტომ რომ ფასიც საკმაოდ დემოკრატიულია და ნუ ამ შემთხვევაში გეოგრაფიული ბარიერი აღარ არსებობს იქ, სადაც არის ფასდაკლებები, ასევე იქნება ხომ გათვალისწინებული სოციალური სტატუსი. გვაქვს ასე ვთქვათ სოციალური, აი სოციალური სტატუსი, ხო, დაუცველი სტატუსი, ასე ვთქვათ, ესეთი სტატუსი, ცოტა ესეთი არის, ქულების მიხედვით არის ჯანდაცვის სამინისტრო სოციალური დაცვის სააგენტო. აფასებს, ანუ ახთან შეფასებას მოთხოვნის საფუძველზე ოჯახების და ვთქვათ პიროვნებების, რომ რამდენი ქულა აქვს, ასე ვთქვათ, ფინანსური შესაძლებლობის მიხედვით. და ჩვენ ხან ამ ეტაპზე მუშაობთაც კერძო სექტორთან აქტიურად თანამშრომლობ, ვიწყებთ თანამშრომლობას იმ კონკრეტ რომ მათი სწავლა დააფინანსონ კერძო სექტორის წარმოადგენელ კორპორაციებმა, ასე ვთქვათ. და ის ადამიანები, რომელთა ქულაც არის 70,000 ქულაზე ქვევით, აი მოახერხებენ, რომ ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, მოემზადონ უფასოდ ნებულას საშუალებით. და ყველა ნიშნულობა არ აქვს, თქვათ, აი ფულით აქვს შეძენილი, ანუ 100 ლარია გადახდილი კურსი თუ აი სოციალური პროგრამით. სწავლობს, ანუ მოიხმარს სრულ კურსს ნებულაზე. ყველას, აი ამათ შორის, ვინც ყველაზე მაღალ ქულას მიიღებს ერთენ ეროვნულ გამოცდებზე, ნებულა საჩუქრად, ანუ ჯილდოდ მას გადასცემს 10,000 ლარს, რომელიც ეს თვითონ ყველაზე ყველა სისტემაზე მუშაობს, თუ კონკრეტულად რომელი სისტემისთვის არის დაწერილი, თუ შეიძლება აი მობილური ტელეფონით. მობილური ტელეფონის, ანუ ესე responsive-ი არის, ასე ვთქვათ, ვებგვერდი, რომელიც აი ხარ შევიდეთ მობილურად დაგვწეროთ, რომ დროებით გირჩევთ, რომ მაინც მოიხმაროთ იმით, მაგრამ პრაქტიკულად თუ გაიცავს ორ დღეში ეს ელემენტარული ესთეტიკური ბაგები არის, რომელიც აღარ იქნება. და შესაბამისად უკვე აი ვიდეოს ან ნებისმიერ ფუნქციონს მაგრამ მობილურის და პლანშეტის შესაძლებელი იქნება. სამაოდ ფიქრობთ, ანუ აპლიკაციის დამატებას უკვე ეს იქნება უფრო სექტემბრიდან ოქტომბრამდე. აჰა. იცით რა მაინტერესებს? შემდეგ გაქვს უკვე თქვენ მექანიზმი, რომ გააკონტროლოთ რამდენი ადამიანი, რამდენი აბიტურიენტი სტუმრობს ამ ინტერნეტ პლატფორმას და რამდენად აქტიურად შეიჭრა სტუდენტების ცხოვრებაში, მომავალი სტუდენტების ცხოვრებაში. ვაკონტროლებთ ძალიან აქტიურად. და ი როგორი ამათქვამნა? ეხლა არის რეგისტრირებული დაახლოებით 1300 ადამიანი პლატფორმა ჩაირთოს რაღაც 3 დღეა, მაგრამ ეს უფასო ვერსიაზე უგულის მომავალი, რამდენია გაყიდული სამწუხაროდ ამდებზე არ ვიცი. რაღაცაც რაოდენობა არის. და კი, რა თქმა უნდა, აკონტროლებთ, ანუ კიდე მნიშვნელოვანია ის, რომ ფაქტიურად მომზადების დონე, ანუ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამის მასიურად გამოყენების შემთხვევაში ზოგადად საშუალო საგამოცდო ქულა აიწევს, ანუ ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებს შორის, რომლებიც ჩვენთან დაწერენ, რაც საშუალოს მაღლა აწევს. ხო, რადგან მართლა ის ორი პრობლემა, რაც თქო პრობლემა არა, გარემოება, რომ ხელმისაწვდომობა გეოგრაფიული და ფინანსური ბარიერების გამო ამ მხრივ გჯერა რომ გადაჭრადი არის, იმიტომ რომ ინტერნეტი და ტექნოლოგიები იძლევა ამის საშუალებებს და რატომაც არის. ესე საინტერესოა, საქართველოში რამდენი ადამიანს აქვს ხელმისაწვდომობა ინტერნეტზე და თუ ფარავს ყველას. იმიტომ რომ რეალურად ამის გამოსაყენება თავისუფლად საჭიროა ინტერნეტი, ეს არ არის ვერსია, რომელსაც იყიდი ან დააყენებ კომპიუტერში. კი, რამდენიმე ვერსია, ანუ მანდან ანუ ონლაინ ჩატარებული მომენტი და უბრალოდ ასე ვთქვათ რაღაც 4-დან ოპტიკური მობილური ინტერნეტი მისაწვდომი ხელმისაწვდომია ფაქტურად სრულად, ანუ ტექნიკურად, მაგრამ ფინანსურად სადაც ვერკერს, ამიტომ ზოგს არ აქვს. ოპტიკური ინტერნეტსაც შეეხება, მე როგორც ვთქვი, მიმდინარეობს რაღაც მუშაობა მაგომართულობით და პროექტი, რომელიც ფაქტობრივად უნდა დაიფაროს ძალიან 2020-მდე უნდა დაიფაროს რაღაც ძალიან დიდი ტერიტორია საქართველოსში, სადღაც 80%-მდე უნდა დაიფაროს, თუ არ ცდები შეიძლება რიცხვი. იმიტომ რომ ჩვენ ბარიერებზე საუბრობდით და თქვენი აქცია ბარიერების მოხსნას ეცახა იმ ტერიტორიაზე, სადაც არ არის, სადაც არსებობს ინტერნეტი, ანუ ინტერნეტის ხელმისაწვდომობა ჩვენ კომპეტენციაზე არ არის.
ჩემი სავარტი შე ხო სხვადასხვაის ასე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვინ ხსნის და როგორ გიხსნის ამა თუ იმ ამოცანას და წესებს იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება გაუგებარიც კი იყოს შენთვის ესეც კიდევ ერთი ძალიან დიდი პლუსი ძალიან გასაგებად ხსნის ყველაფერს ძალიან დიდი ხმა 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 ამაზე ძალიან ბევრი ვიმუშავებ თვითონ ამ ვიდეოზე მაგაც იქ არის ესეთი მნემონიკის ელემენტები ჩადებული როგორც არის აი ნატურალური რიცხვების ახსნა ხდება ნატურების თვლის საფუძველზე და ეს ნატურალური რიცხვები ნატურები ანუ ეს ქეხან გარდა ესეთი პატარ-პატარა ნიუანსები არის ჩადებული რომელიც უფრო ამარტივებს და ენ არის უშუალო და თან საუბრობს ახალგაზრდა ხმა სპეციალურად რომ უფრო ქეთქეშენი თანატოლი გასაუბრებს და დან უშუალოა ეს რეკვია სალაპარაკო ენაზე სასაუბრო ენაზე უხსნით ყველაფერს და არა რაღაც აკადემიური ცოტა ისეთი ну хоть сейчас толем профессорис менторული ტონის გამოკლებით ხოთი ახლა უფრო და ამ შემთხვევაში ყველაფერი ბევრად უფრო მარტივად გასაგებია ჩხილების გარეთ გატანა ფაქტობრივად თავიდან ის და ძალიან დიდი მადლობა ხო რა მათემატიკა ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის წარმატებებს გისურვებ და გესურვებთ რომ ძალიან ბევრი აბიტურიენტი დაინტერესეს ამ ძალიან საჭირო და საინტერესო ინტერნეტ პლატფორმით ნებულა ჯერ დაგავიწყოთ შეგძანდით და შემდეგ ყოთავთ მიხვდებით რა გჭირდებათ ყველაზე მეტად. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში შეხვდებით, ჩვენ სათახმელ შევისვენებთ და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით დაგველოთეთ.